18 აპრილს წმინდა მართლმადიდებელი 60 ქულო ეკლესია დღესასწაულობს იბერიის ღვთისმშობლის ხატის ხსენებას და მოიხსენიებს გარეჯის უდაბნოში მოწყვეტილ 6000 მოწამეს, ღირს პლატონს, სტუდიელ აღმსარებელს, წმინდა მოწამეებს აღათოპოდოს დიაკონს და თეოდულე წიგნის მკითხველს, ღირს პუბლიოს ეგვიპტელს, ღირს თეონას, სვიმეონს და ფორბინეს, ღირს მარკოზ ათენელს, ღირს თეოდორა თესალონიკელს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.